ხვალ ოცდაექვს მაის საქართველოს დამოუკიდებლობის 104 წლის თავი აღინიშნება. 1918 წლის 26 მაის ნოე ჟორდანიას მეთაურობით საქართველოს ეროვნული საბჭოს სხდომაზე მიიღეს დეკლარაცია, რომლის მიხედვითაც საქართველო დამოუკიდებელ რესპუბლიკად გამოცხადდა. სწორედ ამ დღიდან საქართველოს ეროვნულ საბჭოს პირველად საქართველოს პარლამენტი ეწოდა. 26 მაისის ისტორიულ მნიშვნელობასთან დაკავშირებით თელავის ისტორიული მუზეუმის დირექტორი, ისტორიკოსი გურამ ურჩუხიშვილი საუბრობს. 1918 წლის 26 მაისს საქართველოში გამოცხადა დამოუკიდებლობა. Ну, амас синусребда, раткма онда гадатриелеба русетში. Чер თებერვლის буржуазიული რუსია, შემდეგ ოქტომბრის გადატრიალება და მოხდა ისე, რომ პერიფერიებზე კონტროლი დაკარგა ცენტრმა რუსეთისა და ამიტომ ესე იგი მიეცა საშუალება ქართულ ინტელიგენციას, რომ უკვე ებრძოლათ იმისათვის, რომ საქართველოს დამოუკიდებელი ყოფილიყო. გურამ ურჩუხიშვილის თქმით, ამ პერიოდიდან საქართველოში საფუძველი ჩაეყარა ქვეყნის დემოკრატიული პროცესების განვითარებას. 1918 წლიდან 1921 წლამდე პერიოდში ქვეყანა სწრაფი ტემპით ვითარდებოდა. სხვა შორის ევროპის დელეგაცია, როცა ჩამოვიდა საქართველოში, იყო ასეთი მეორე ინტერნაციონალის წარმომადგენელი ვანდერველდი, რომელმაც თქვა, რომ ბათუმიდან შემოვიდნენ საქართველოში. ვისმეც რომ ეთქვაო, რომ სად შეიძლებაო, რომ აი ასეთი სწრაფად აღორძინებულიყო ქვეყანა და ასეთი, ესე იგი, შეიძლება დამოუკიდებლობა მოეპოვებინა პატარა სახელმწიფოსო, ან ლონდონს დაგისახელებ, ან ბრუსელს დაგისახელებ, ვერავინ ვერ მიხვდებოდა იმას, რომ სადღაც კავკასიების თებიშო პატარა ქვეყანაში ამ წარმატებას მიაღწევდა. 26 მაის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე მთელი ქვეყნის მასშტაბით საზეიმო ღონისძიებით აღინიშნება. დამოუკიდებლობის დღისადმი მიცნული ცერემონია სხვა რეგიონებთან ერთად თელავშიც იმართება. ამ დღის აღსანიშნავად სამზადისი თელავის ცენტრალურ მოედანზე უკვე დაწყებულია. ღონისძიება ხვალ თელავის მუნიციპალიტეტის მერიის ორგანიზებით შუა დღის 2 საათზე დაიწყება.